მშვიდობებით და შეგახსენებთ, რომ უკვე მეორე პარასკევია უნიქარდის მომხმარებლებს გეძლევათ შანსი, საკმაოდ დიდი მოგება, 300 ქულა მიიღოთ სრულიად უფასოდ, ოღონდ მათ ვინც ყურადღებით უყურებს ჩვენს გადაცემას. ამოცანის პირობებს ანი გენტერი სწორედ ახლა გვაცნობს. იუნიქარდი, თქვენი სურვილების ბარათი. დილამშვიდობისა ანი, ვის აქვს შანსი მოიგოს 300 ქულა დღეს? დილამშვიდობის ნინიკო, დილამშვიდობის სრულიად საქართველო. მე ვიმყოფები სუპერმარკეტ იბისში, რომელიც მდებარეობს ჩიქოვანის 21 ნომერში და როგორც უკვე შეგპირდით, ყოველი კვირის პარასკევს ჩვენ მხიალურ აქციაში მონაწილეობას გთავაზობთ იუნიქარდთან ერთად. დღეს ჩვენ ვათამაშებთ 300 ქულას იუნიქარდისგან. მერწმუნოთ, ეს საკმაოდ ბევრია, რადგან უკვე იცით, რომ საჩუქრები იუნიქარდში იწყება უკვე 15 ქულიდან. ჩვენი გათამაშების წესები არის უმარტივესი. 300 ქულას იუნიქარდისგან მიიღებს ის ადამიანი, რომელიც პირველი მოვა ჩემთან ჩიქოვანის 21 ნომერში მიმდებარე მაღაზია იბისში და უპასუხებს ჩემს მიერ დასმულ შეკითხვაზე. შეკითხვას მე ოდნავ მოგვიანებით დავსვამ. მანამდე კი შეგახსენებთ, რომ ოქტომბრიდან უნიქარდმა დაიწყო სუპერმარკეტების აქცია, რაც იმას გულისხმობ, როცა ჩვენ სუპერმარკეტში ვყიდულობთ რაიმეს, გარდა იმისა, რომ იმის შესაბამისი ქულები გვერიცხება ესეთ იუნიქარდის ბარათზე, საჩუქრად იუნიქარდისგან ვიღებთ დამატებით ქულას. ახლა კი ყურადღება, ჩვენი შეპირებული გათამაშების შეკითხვა და გათამაშება. 300 ქულას იუნიქარდისგან მიიღებს ის ადამიანი, რომელიც მიპასუხებს სუპერმარკეტში დაგროვილ ყოველ ხუთ ქულაზე, რამდენ ქულას მიიღებთ საჩუქრად იუნიქარდისგან. შეგახსენებთ, რომ აქცია მოიცავს არა მხოლოდ ერთ ან ორ სუპერმარკეტს, არამედ 70 მეტზე ობიექტს. მაშ ასე მობრძანდით ჩიქოვანის 21 ნომერში, იგივე ხილიანის, ჩემთან და მიპასუხებთ ყოველ დაგროვილ ხუთ ქულაზე, რამდენ ქულას იღებთ საჩუქრად იუნიქარდისგან და შესაბამისად გადმოგეცემათ 300 ქულა. არითმეტიკა ძალიან მარტივია, თუმცა გირჩევთ გზაშივე დაითვალოთ, რათა არ დაკარგოთ დრო და მოვიდეთ ჩიქოვანის 21-ში. მაშ ასე გელოდებით. მოიგებს ის, ვინც პირველი მივა ანი გიუნტერამდე, რომელსაც შევუერთებით ჩვენი გადაცემის მომდევნო ნაწილში. რა გელოდებათ რეკლამის შემდეგ კულტურებს შორის კულტურათა დიალოგი.